როგორც დღეს აღნიშნეთ, დღევანდელი დღეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პარტია დასრულდა სოფიო კვეტაძესა და სოფიო ნიკოლაძეს შორის და მე გავესაუბრები ახლა მოგესალმებით და თქვენ დასრულეთ ყაიმი და გილოცავთ მეგობრულად გაიყავით ხულა როგორ ვითამაშეთ მთელი პარტია ნუ არც ეც სრული არ ქონდა მოგების და 5 საათი ისე ვითამაშეთ ნუ აღსანიშნავია რომ სოფიო შემთან აქვს რაღაც სატურნირო პარტია პრაქტიკულად ყოველთვის მიგებს ნუ პლუს 8 აქვს რაღაც უპირატესობა ამიტომ აქედან გამომდინარე დღეს განწყობილი იყო მოსაგებად და მეც პრინციპში მოსაგებად ვიყავი განწყობილი და ასე რომ შეიძლება ითქვას ვიბრძოლეთ როგორია თქვენი მდგომარეობა სატურნირ რამდენი ქულა გაქვთ ამ ეტაპისთვის და შანსებზე რო გითხრათ? სატურნირო მდგომარეობა ქალების პრიზისთვის საბრძოლო სიტუაცია გვაქვს და ძირთად ტურნირში რა თქმა უნდა გაგვიჭირდება ბრძოლა სამეულისთვის. შანსები გაჩნია ბოლო ორი პარტია ყოველთვის როგორც წესი ტურნირში გადამწყვეტია ხოლმე ბოლო ორი პარტია ფინალური და ნახოთ ის განა. ქულები თანაბარი გაქვთ ხო? კი. და ქალთა შორის პირველ მეორე ადგილს ინაწილებ თუ არის ვინმე? მეგონი ამერიკოს აქვს 4 ქულა თუ არ ვცდები. არაბიცეს თუ მეტი არა ხო არაბიცეს კი 4 ქულა და ეს მე სამი ადგილს ვინაწილებთ და ახლა ელოდებით ბლიცებს ბლიცებს ვთამაშობთ კი პირველ ბლიცებში მიიღეთ მონაწილე კი ქალებში მეორეზე გავედი ნუ პრინციპში ბლიცებში თუ მოგვიწია თამაში ყაიმი არცი გარიქნება და ასე რომ ხიარულად ვატარებთ დროს და თქვენ ბლიცებში თავიდან მე მახსოვს რომ კარგად მიდიოდით პირველ დაფაზე თამაშობდით 3 ტურის განმავლობაში 5 ტურის განმავლობაში ერთ პირველ ნული ლიდერი ვიყავი და უკვე გადავწყვიტე რომ მოგებული მაქვს ტურნირი და მეექვსე პარტია წავაგე ნუ ახლა მართლა ესე არ ყოფილა უბრალოდ თამაში წავაგე მაგრამ მე გავიყავი აი სოფოსთან ერთად მეორე მესამე ქალებში დიდი მადლობა საინტერესო ჩართვისთვის ასეთ მხიარულ ნოტაზე გემშვიდობებით